ჩვენ ვიცოდით ვლადიმერ ბოისა, ცნობილი კალათბურთელი. ის, რომ მისი უმცროსი ძმა, ტოლი, ასევე კალათბურთელია, რა თქმა უნდა გაგვიგია, მაგრამ ნამდვილი ვარსკვლავი ის მაშინ გახდა, როდესაც პროექტ ცეკვავენ ვარსკვლავებში მიიღო მონაწილეობა. ანატოლი ბოისა, 30 წლის, კალათბურთელი. წლებია ეროვნულ ნაკრებში თამაშობს. ამჟამად არმიას გუნდის წევრი. დაიბადა რუსთავში. კალათბურთს მისმა უფროსმა ძმამ, ცნობილმა სპორტსმენმა ვლადიმერ ბოისამ აზიარა. ტელეპროექტ ცეკვავენ ვარსკვლავებში სალომე ჭაჭუასთან წყვილში ცეკვავდა. ჰყავს მეუღლე თეა და 1 წლის ვაჟი დათა. ტოლი, გამარჯობა. გამარჯობა. სამწუხაროდ აღარ ახარ პროექტში ცეკვავენ ვარსკვლავებში, მაგრამ ყოველას თავი დაამახსოვრე. და ისეთი შთაბეჭდილება დამჩა, რომ აი ძალიანაც არ გეწყინა, იმიტომ რომ მე მგონი ცოტა უკვე დაიღალი, არა? არა, დაღლილი კი ვიყავი, მაგრამ თავ ძალიან მეწყინა, იმიტომ რომ ანუ მე ვფიქრობ, ეს ბოლო ტურები განსაკუთრებით ძალიან კარგად გამოიყურებოდით, ეს ნიშნებზეც ისახებოდა, მაგალ ნიკულებსაც ვიღებდი და თავისთავად დასანანი ამდენ დროს რომ დაუთმობ რაღაცას და მე ვერაკეთებ ესე ვთქვა ბოლომდე ძალიან დასანანია. ტოლი, თქვენ იყავით ის წყვილი, ჯერთი ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი წყვილი იყავით, იმიტომ რომ ნუ კაშკაშა მეწყვილე ყავდა სალომე ჭაჭუა ესეთი და შენც ისეთი წარმოსადეგი და ესე ვთქვა ცნობილი სპორტსმენი, კალათბურთელი საქართველოში, ამიტომ ყველა სახსოვდა რა, ყველა მიცოდა ეს წყვილი. თქვენ ის წყვილი იყავით, რომელიც იზრდებოდა ნაბიჯ-ნაბიჯ, აი ეტაპიდან ეტაპამდე უფრო და უფრო იხვეწებოდა თქვენი ხელოვნება. იმიტომ რომ დასაწყისში გეტყობოდა, რომ მაინც არ არის ეს შენი სფერო ცეკვა და ბოლოს უკვე ისე ცეკვავდი. თავიდან პირველი მართლა ძალიან ცოტა ისეთი შებუჭილი ვიყავი, პირველი ორი, პირველი ცეკვა კი მეტნაკლებად გამომივიდა, მეორე საერთოდ ჩავაგდეთ. რაც დრო გავიდა, გაცილებით უფრო დავხვეწეთ ეს ჩვენი ცეკვა, მაგრამ სამწუხაროდ ბოლომდეც არ დაგვცალდა. სამწუხაროდ ნამდვილად და ძალიან ბევრს დაწყდა გული. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ანუ რაც ვიცეკვეთ, მაყურებელს მოეწონა, კარგად დაამახსოვრდა ეს ყველაფერი. ვერ ვიტყვი, რომ ტოლი მოცეკვავედ არის დაბადებული, მაგრამ სალომე ჭაჭუასთან წყვილში ყოველთვის გამორჩეულ და დასამახსოვრებელ შოუს გვაჩვენებდნენ. მოდით გავიხსენოთ მათი ცეკვები. შენი პირადი შეხედულებით, აი სუბიექტური აზრი, რომელი ცეკვა იყო ყველაზე კარგი? მე გამოვარჩე ორს. ხალხს ყველაზე მაგრა დაამახსოვრდა, რატომღაც ის გლადიატორი, ხო? ყველა ცეკვა, სადაც ესე ვთქვათ, ენერგიული იყო და ბევრი მოძრაობა იყო, მეტნაკლებად კარგად გამოვიდა. აი ეს ქართული, სადაც შენ ესეთი მეომარი და ის იყავი, ხო? ო, ის თავადი და ის დავლური ცეკვა იყო. კი, ანუ ესეც ძალიან კარგი იყო, უდაოდ, ძალიან მომეწონა. მაგრამ მე ცოტა, ანუ მეგონა, რომ ცოტა ესეც უფრო ენერგიულს მომცემნე, რასაც მე ვერ ვიტყვი, რომ უფრო უკეთესად შევასრულებდი, მაგრამ ალბათ უფრო ჩემიდან გამომდინარე, უფრო ის აი სანახაობა იქნებოდა, ესე ვფიქრობ. ტოლი, მე ვიცი, რომ უკვე მესამე სეზონია ცეკვავენ ვარსკვლავებში და სამივე სეზონის პერიოდში გთავაზობდნენ პროდიუსერები, რომ გამოდი, გამოდი, იცეკვე, იცეკვე და რატო ეხლა დათანხმდი და არა უფრო ადრე? ანუ აქამდე დროის ძალიან ძალიან დიდი დეფიციტი, იმიტომ რომ თავდაცვის გუნდში ვთამაშობთ, მოგეხსენებთ, არმიაში და ის ორივე წელი ევროჩელენჯის თასის გათამაშებაში ვიღებდით მონაწილეობას და ზუსტად ეს პერიოდი რაც პროექტია, ანუ დეკემბრამდე, ანუ გაწერილი გრაფიკი ჰქონდა და ანუ წარმოუდგენელი იყო მიღება. ამასთან ერთად სულ იყო ერთ კვირაში აქ თამაში, მეორე კვირა გასვლაზე და ანუ მოკლედ წარმოუდგენელი იყო. წელს როცა ანუ დაგვირეკეს, ესე ჩავჯექით, დავჯექით, მოვილაპარაკეთ ჯერ თავისთავად სპონსორებთან, ჩემ უშუალო უფროსობასთან, მე თავისთავად ოჯახში, ანუ მეუღლესთან და როცა თეა მითხრა, რომ ის თანახმა იყო და ანუ პირიქით გვერდში დამიდგა, ხარჯ დამიჭერდა, თავისთავად უკვე გადაწყვეტილება მიღებული. ყველა
გადაღირსებასთან ერთად ბოისა განთქმულია თავისი ერთგულებით. ყველა ვინც იცნობს, აღნიშნავს, როგორ უსაზღვროდ უყვარს თავისი ცოლშვილი. აი ახლაც ახსენა, რომ პროექტში მონაწილეობაზე მაშინ დათანხმდა, როცა თეამურჩია. აი გულწრფელად გითხარი. ბიჭები რას გეუბნებოდნენ შენი თანაგუნდელები? ხო, თავიდან ცოტა აგდებულად მესაუბრებდი. დავწინოდი, აი 1 2 3 4. ხო, და ანი გამიჩინე, ანი ოლი, ფეხებით იმოძრავე. ძოლი, თუ ეს ბაშო. ტოი ცოტა მეტი ელასტიურობა არის საჭირო, ხომ ხდები? სხვათაშორის მერე ყველა გვერდში მიდგა, ყველა გულშემატკივრობდა, იმიტომ თანდათან როცა ესე ვთქვა, ცეკვავდი და იხვეწებოდა ჩემი ცეკვა, ყველასა უკვირდა კიდევ. ტოლი მინდა გითხრა, რომ ფელისური და პარისი იმედია გითხრა ფინალებში. ვიგიტოვი გამაშენიც ამასთან ჩვენ მოუგებთ, აბაშენმა მოიგება და არიან სურველები, ანუ გეუბნებია შენი, ანუ კოტე ტუღუში, ანუ გიორგი ციცაძე. აი ახლა ჩვენც გამოვალ რა ცეკვა რა. არა, სარი ძახიან, იმიტომ რომ ხედავდნენ როგორ გრაფიკში ვცხოვრობდი, ძალიან დამღლელი იყო დღეში ფაქტიურად 4 ჯერ მიწევდა ვარჯიში. სამი იყო ყველაზე იდეალური შემთხვევა, როდესაც დღეში სამი ვარჯიში მქონდა, ასე რომ მართლა ძალიან დამღლელი იყო. ამასთან ერთად, როცა სახში პატარა ყავს, ეს საერთოდ ძალიან რთული არის. მინდა აღნიშნო, რომ დღესაც ტოლი თავის ოჯახთან ერთად არის მოსული და სანამ აი თე ასე ინებს პატარა, არ ვიცი, დათაქვია, მაგრამ სულ მინდა რომ ტოლი უთხრა პატარა ტოლი. ტოლი, არ შემიძლია არ აღნიშნო, მე ძალიან პირდაპირი ადამიანი ვარ და პირდაპირი გეტყვი, რომ ჩემთვის ბოისა იყო ყოველთვის ასოცირებული ვლადიმერ ბოისასთან, იმიტომ რომ ის იყო აღიარებული კალათბურთელი, ხო, ევროლიგაში თამაშობდა, მე მგონი ახლა უცხოეთშია, ხო? არა. ახლა აქ არის საქართველოსია. კი, ფედერაციის პრეზიდენტობაში იყრის კენს. იმედია გამოიმარჯვებს და ჩვენს ქართულ კალათბურთს გაუძღვება. ვლადიმერ ბოისა აღიარებული სპორტსმენია. იგი წლებია ევროლიგაში თამაშობს. ბოლო დროს სლოვენიაში ლუბლიანას გუნდის ღირსებას იცავდა. ამჟამად სამშობლოში დაბრუნება არჩია და კალათბურთის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტობისთვის იბრძვის. ჩვენ დაიბადე ქალაქ რუსთავში. ეხლა ციკ ცხოვრობ? ეხლა სამწუხაროდ რუსთავში აღარ ვცხოვრ, თბილისში გადმოვარგდი. თავიდან რუსთავში ვიცხოვრეთ მე და თეამ. ეს ნახევარი წელი გასტანა ჩვენ იქ ყოფნა, მე რე გუნდი რო შევცვალე, ცოტა ძალიან რთული იყო. ფაქტიურად მიწევდა მთელი დღის დატოვება თეა, ესე ვთქვათ, უცხო ქალაქში. უნიკალური ქმარი უნდა ვთქვა. მაღალი სპორტსმენი, წარმატებული, ლამაზი და ცოლის ერთგული. თავის. ეს დაავადებულოთ ისევ არ და აუ ყველა ესე უნდა იყოს ერთგულება, ეს მარტო იმაში არნიშნავს რა. ეს მამაკაცის ერთ-ერთი, აი მე ფიქრობ, რომ ღირსება, როდესაც მამაკაცი არის თავის საყვარელი ქალი. ვლადიმერ და ანატოლი ბოისა რუსთავში იზრდებოდნენ. სპორტით გატაცებულ ოჯახში. მშობლები ფრენბურთს თამაშობდნენ და რა გასაკვირია, რომ ორივე შვილი სპორტს აზიარებს. როცა 2 წლით უფროსი ვალოდა კალათბურთზე შევიდა, უმცროსი ტოლიც მას გაყვა. ამ ფოტოზე ბოისები ბებია ბაბუასთან არიან გადაღებულები. მაშინ მოდი დავიწყოთ რუსთავიდან. შენ დაიბადე რუსთავში, ოჯახში და ვინ იყვნენ მშობლები? ანუ რაიმე სპორტსთან იყვნენ საერთოდ კავშირში? კი, ჩემი ორივე მშობელი საკმაოდ მაღალ დონეზე თამაშობდნენ ფრენბურთს. თავდაპირველად ჩემი ძმა ცურვაზე დადიოდა, მეც ცურვაზე ვიარე ცოტა ხანი. რამდენი წლით უფროსია? 2 წლით უფროსია ჩემი ძმა. მე მგონა ძალიან უფროსი, ანუ 2 წლით. 2 წლით, ხო. კარგად ავარ ჩენახულები. აი სულ მინდა კითხო ხოლმე კალათბურთელებს, რომ კალათბურთში იმიტომ შეყავთ, რომ მაღლები არიან, ანუ რო ხედავენ, რომ ბავშვი მაღალია, ეგრევე შეყავთ კალათბურთზე, თუ რაიმე სხვა მიზეზი? ჩემ შემთხვევაში ეგ მარტო ჩემი ძმის გამო იყო, იმიტომ რომ მე არ გამოვირჩეოდი სიმაღლით, გამხდარი დაბალი ბავშვი ვიყავი, მე-9 კლასის მერე ავიყარე ტანი, თორე ისე აი არაფრით გამორჩეული ვიყავი და ვერავინ ვერც იფიქრებდა, რომ კალათბურთზე დავდიოდი. ბოისა არის ძალიან ესეთი კარგად დასამახსოვრებელი გამორჩეული გვარი. ეს არის რუსული, უკრაინული, აი სადა ორი ფესვები აქვს ამ გვარს? მაგაზე ძალიან ისე ხშირად გაქვს მოყოლილი. დიდი განხილვა არის. ზოგი ამტკიცებს, რომ ანუ ფრანგული ფესვი აქვს, იმიტომ ბოის ტყეშ ნიშნავს. ერთმა ბრაზილიელმა ბოისამ მომწერა, რომ პირველად გვარი არის ამოტივტივებული ისტორიულად ესპანეთში, რაღაც ლაშქობრის რომელიღაცა მეფე მეომრები დატოვა სოფელში და ერთ-ერთი იყო ბოისა. მოგლეთ, სრული ინტერნაციონალია. ცნობილები ლიზასთან ერთად.
ეხლა შემოგვიერთდება თეა პატარასთან ერთად. არ ვიცი რამდენად გვაცლის დათა ლაპარაკს, მაგრამ ისეთი მშვიდია რომ მე მგონი კი შევძლებთ საუბარს. მე უბრალოდ სანამ თეა შემოვა, მინდა კითხო, როგორ გაიცანი თქვენ და როგორ მიხვდი შენ რომ ეს არის ის ადამიანი, რომელიც ჩვენ საერთო წრეში გავიცანი თქვენი ესე ვთქვა თეთრი საშუალო ვიქტორ სანიკიძეს უხდი მადლობას, რომელსაც არ ბეზერდება როცა მაგ ფრაზას ვიძახი, მადლობა ვიქტორ. აჰა. და ანუ მაგან გაგვასნო ერთმანეთი და მის მე ესე ვთქვა თეთრი. ანუ თია იყო მის ოჯახში ესე ვთქვა ახლობელი ოჯახის და შენც იქ. ხო, მეგობრობდნენ, ვიქტორ სანიკიძე იცნობდა თეას ოჯახს და ესე ერთ-ერთ ვთქვა საღამოს, ერთ-ერთ კაფეში როცა ესე ვთქვა შევხვით. პატარა დათა თეთრი დათვის ბელივითა. სულ თამაშობს და მამას იარერსება. ტოლიც ამაყობს შვილით და მის აღზრდას დროის დიდ ნაწილს უთმობს. თუნდაც თამაში შემდეგ სახლში დაღლილ დაქანცული მოდიოდეს. პატარას გაასეირნებს, ავახშმებს და დააძინებს კიდეც. მადლობა მამა. Ugurak etim zavulgu. Ne dit ki utkhan. Tia, şen atmıyor, şen mama katsız. კი ვწდილობთ ხოლმე და უმეტესად ერთნაირად იყვნენ ჩაცმულები, თუ გვაძლევს ტანსაცმელი ამის საშუალებას. ამას ალბათ დათა ითხოვს. მამიკოს ნაირად ჩამაცვით. ხო, ჯერ ვერ ითხოვს, იმედია кайხანი. არ იქნება მაღაზე პრეტენზია და ჩვენ კიდე ჩვენი მხრიდან ვწდილობთ, რომ. დონი Facebook-ზე 2012 წელს 15 სექტემბერს შენ გამოაქვეყნე პოსტი, ეს არის ჩემი ყველაზე ბედნიერი დღე. მადლობა თია ამისთვის, რომ შენ მაჩუქე მე. ბაჟი, ალბათ ბიჭიც გინდოდა, რა თქმა უნდა, პირველი. ანუ თავიდან გვეგონა, რომ გოგო გვეყოლებოდა, სახელიც ჰქონდა მოფიქრებული. რა სახელი? ნიცა ჰქონდა მოფიქრებული. რატომ დათა მაშინ? დათა! ძალიან რთული იყო არ სახელის შეერჩევა, ხო? ვალოდია და ტოლე საოცრად გვანან ერთმანეთს. ბევრს ერევათ კიდეც. უფროსი ბოისა დიდი ხანია დაოჯახებულია. მას ორი შვილი, ქალვაჟი ჰყავს. ძმები ოჯახებით მეგობრობენ და ხშირად სტუმრობენ ერთმანეთს. ვალოჯას შვილებს კი ძალიან უყვართ პატარა დათასთან თამაში. ტოლი, აი ვლადიმერს ვიცი, უფრო დიდი შვილები ყავს, ხო? გოგონა ყავს და ბიჭი. მეგობრობენ შენს პატარას. კი, ეხლა წელს ყავდა, ანუ ჯერ ახალ წელს იყვნენ ჩამოსულები, მაშინ დათა კიდე პატარა იყო, ანუ ჯერ ვერაცნობიერებდა თავისთავად და ეხლა რო ვიყავით ევრობასკეტზე სლოვენიაში ჩასულები, იქ ძალიან დათა თავისთავად თავის ბიძაშვილებთან რჩებოდა და ძალიან გაერთნენ ერთად. თენი მშობლები აქ არიან რუსთავში ცხოვრობენ? კი, რუსთავში ცხოვრობენ ჩემი ორივე მშობელი, ჩემი დაც რუსთავში ცხოვრობს. ანუ დაგყავთ კიდე? კი, და დაგყავთ. უფროსი ვინ არის? ძმა, ჩემი ძმა, თუ ყველაზე პატარა და არის. და არის. და რამდენი წლის არის ახლა? და არის 25-ს. ცნობილები ლიზასთან ერთად. რა თქმა უნდა, ახლა დროის უფრო დიდ ნაწილს თეატარებს ბავშვთან, მაგრამ მე როგორც მივხვდი, როგორც კი ხვდები სახლში, აი პირველი შენი ნაბიჯები არის შვილთან და დანარჩენ დროს უკვე უთმობ შვილს. ესეა თუ არა? კი, ნამდვილად ესეა, აი სასწაული მამა. მართლა. ყველაზე მეტად ერთობა მე მგონი დათასთან. და ნუ დათაც ესე აღამე წავს ჩვენთან უმეტესად, რა? ესე ჩემსკენ მოვიწევ და იწევა იმისკენ, რომ ვწდილობთ რომ ამან გამოიძინოს ამდენი ვაზჯიში ცეკვა, რაღაც გამოვწევ დათას, მაინც მიდის თავზე დააწვეს და ესე ძინა. მომავალი კალათბურთელი იზრდება? მომავალი სპორტსმენი იზრდება და აი რომელ სპორტში იქნება, ამას უკვე მამაშვილი ალბათ ერთად გადაწყვეტავენ 10 წელიწადში. როგორ ტოლი შეიძლება რომ უღალატო კალათბურთელს? შენ რაღაცა შეიყვანოთ ფეხბურთზე? კი, რადგან ანუ ჩვენ ხო უღალატეთ ჩვენ მშობლებს, ანუ უღალატეთ სპორტის მხრივ. თავი დავდაპირულე დაუცილებლად შევიყვან ცურვაზე, მე ფეხბურთზე შევიყვან, რადგან ადრეულ ასაკში ანუ ფეხბურთი უფრო მარტივი იქნება ამისთვის. მე თავისთავად კალათბურთსაც გავასნობ, ანუ ისედაც დადის სულ დარბაში და სახში კალათბურთის ბურთები თამაშობს, მაგრამ ვარჯიში სულ სხვა რაღაცაა და მე ალბათ თვითონ აირჩევ. თია, ეხლა ტოლი გიყვებოდა რომ გაიცანით ერთმანეთს. შენ მოყევი შენი პირველი შთაბეჭდილება. ნუ დაინ, უკვე იცოდი რომ ეს აი გამოჩენილი სპორტსმენია, რომ ის თამაშობს ეროვნულ გუნდში კალათბურთს. იცოდი თუ არა?
ანატოლი გავიცანი კალათბურთთან ერთად. Ну, ара, სანიკიძეს ვიცნობდი და სანიკიძის თამაშზე მივედით, მეგობრობთ ძალიან და ესე გავიცანი ვიკასგან ანატოლი. ისე შენ აი რას სწავლობდი ამ დროს, მუშაობდი, აი რას აკეთებდი, მამა? სწავლობდი. სწავლობდი. პროფესიით ვინხარ? საერთაშორისო ურთიერთობები. გიწევთ აი რო მოგზაურობთ, ანუ ბევრს დადის, ვიცი, ტოლი. თქვენ ერთად დადიხართ ხოლმე თუ არ გამო? როცა არის საშუალება რომ ერთად ვიყოთ, მივდივართ, მაგრამ ძირითადად ესენი ჩაკეტილები არიან და ჩვენ ცალკე. აი გაიცანით ერთმანეთი. შემდეგ ინიციატივა მაინც აი შენგან წამოვიდა ტოლისგან. შეიძლება რაღაცა ნიშანი მიეცი შენ ტოლის, რომ ტოლის უნდა იმოქმედა. აი რა მოხდა შემდეგ? შენ გაიცანით ერთმანეთი, ფაქტიურად ყოველ დღეს ერთად ვატარებდით. მის შემდეგ თუ შეკრებაზე არისო. და იმ მართლა ძალიან თავისთავად მოხდა ყველაფერი. ტოლი, კარგი, მოდი მაშინ ესე შეკითხავ. შენ რა მოგეწორა და იმიტომ გასაგებია რომ თია სიმპათიური გოგოა, ძალიან მაღალი, ნამდვილად შესაფერისები ხართ, მაგრამ ხო უამრავი გოგო ტრიალებდა, ალბათ შენს გარშემო და ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ყავდა. რატო თია? რითია გამორჩეული? თავიდან ძალიან მომეწონა და მომეწონა ის რომ ანუ თან არც მესია მოვნა ის, რომ ანუ არც იცოდა კალათბურთი, არც და ანუ ეს გონზი არ იყო, რა იყო კალათბურთი რა. და ძალიან გამიკვირდა და ანუ ძალიან ესეთი კარგი მშვიდი გოგოა და ეგ ძალიან ძალიან მომხიბვა. ხო მშვიდია, სანამ აფეთქდა. თია, შენ სადაური ხარ? აი ხა გავშიფრო მე მაგას. რაჭველი. რაჭველი, ხო? თუმცა რაჭველი არა, კაცები არიან მშვიდები და ქალები პირიქი დააფეთქება. ხო. რაჭველ ქალებს არაქებენ საერთოდ. მე არ გამიგია რაჭველ ქალის ქება. ჩირ შემთხვევაში სპორტსმენებს უყვართ ან მოდელი, ან მომღერალი ცოლები გვერდით. სხვა ამბავი არამდენად ადგებათ ის ოჯახში და ცხოვრებაში. ტოლი მარჩია გოგონა, ჩვენებრივი თბილისელი კარგი გოგონა, სიმპათიური, მაგრამ არა ესეთი თქვათ, აი ცნობადი და ვარსკვლავი და ასე შემდეგ. რატო? მისთვის პრიორიტეტი იყო მაინც ოჯახი, თვითონ ადამიანი, მისი შინაგანი თვისებები. თუ უბრალოდ არ შეხვდა შეიძლება ის მოდელებს არ უნდოდა ტოლი ბოისა. ანუ მაგას ვარ ვეტყვი, მოდელებსაც უნდათ, მომღერლებსაც უნდათ, მსახიობებსაც უნდათ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ სიძგვლივ კარგ სპორტსმენებს ყველას ძალიან კაი გოგოები ყავს ცოლად. თია, შემიყვარდა და მაგიტომაც მოვიყვანე ცოლად, ანუ მე არ მქონდა არავითარი პრობლემა არც ეროვნებაზე, არც პროფესიაზე. მივხვდი რომ ეს პიროვნება ის არის, ვის გვერდითაც მე მინდა მთელი ცხოვრება, ვინც აი ესეთ შვილს მაჩუქებდა და დავინახე თვალებში და ანუ ეგრეც მოხდა, თორე მე ანუ პროფესიას და იმას მართლაც ანუ რო გავიცანი არც მიკითხე, შე რა პროფესიის ხარ, ანუ რომელი კუთხიდან ხარ, ანუ შენ ურთიერთობა მაგის გამო ან გაგრძელდებოდა ან არა, მაგას აზრი არ ქონდა. თია, მაშინ ამას ვკითხავ და აუცილებლად რა თქმა უნდა ეს ყველა საინტერესებს. ანუ ტოლის ყავდა ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და გამორჩეული მოცეკვავე მეწყვილეთ, ანუ სალომე ჭაჭუა. სალომე სულ უგონებენ რაღაცა ჭორებს, რომ აი იმას იმიტომ დაშორდა, აი ხლა იმასთან არის და ასე შემდეგ. ესეთ მეწყვილეს რო აბარებდი შენ ქმარს, არ გეშინოდა? არა. ვერაფერს ვერ ხედავ ამაში საშიშს და საერთოდ რაღაცას რო იწყებს, საუკეთესოსთან უნდა დაიწყო, ესე აზრი არ აქვს. ნამდვილი ცოლის და თვითდაჯერებული ადამიანის სიტყვები აბსოლუტურად. სალომე ძალიან კაი გოგოა თეასთანაც, ანუ მეგობრობს პირველი ვარჯიშზეც, ანუ წავედით, გავიცანით. ის თავისი მხრიდან თავისი შეყვარებული გაგვაქცნო და ანუ ძალიან სალომე შეყვარდა. ნუ გიორგი ვარ მასალი. გიორგი დია. ასე რომ ისე გიორგი საკონტროლებდა იქ დარბაზიდან სიტუაციას. კი, ასე რომ ანუ ძალიან მეგობრული ურთიერთობა ჩაიყარა. არამდენია და ან გიორგის თანადა რამე საკონტროლებელი ძალიან ხიდი და წყალი სიტუაცია იყო და საერთოდ ეს პროექტი ზედმეტად ძაბავს ამ სიტუაციებს, სადაც ყველაფერი ძალიან შვიდა და წყალად მიდის. სინამდვილეში. ყველასთან მეგობრობდი აბსოლუტურად, ანუ ძალიან ძალიან კარგი თვილი ხა ხია და ანუ არანაირი დისტანცია თქვენ შეიძლება არანაირი დისტანცია პირიქით ძალიან ახლოს ვიყავით, სულ კონტაქტობდით და ანუ მე თითოეულ მათგანს ვუსურებ წარმატებას. ტოლი, მოდი ეს სიტუაცია ჩვენ არაერთხელ გავაჟღერეთ ჩვენ ტელევიზიაში და ისედაც ბევრმა თქვა, რომ როდესაც იულია ქავთარაძე დაუთმ დატოვეს პროექტი, ნუ ძალიან ესეთი რეაქცია მოყვა საზოგადოების მხრიდან, ცოტა არ იყოს აგრესიულიც, რომ რატო გათიშეთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული წვილი? მართლაც სადღაც ვეთანხმები, იმიტომ რომ ნუ ახლა შოუს ყურება ყოველას ურჩევნი იქ, სადაც არიან ძალიან ლამაზი და ესეთი წარმატებული წყვილები. როგორ ფიქრობ შენ, უნდა დაებრუნებინაც თუ არა მაინც იულია და მე ჩემი აზრით, ანუ ერთ რო შევიკრიბეთ, გამოხატე კიდევ და თქვი, თუ დარჩენა იყო ოთოსი და იულიასი, იქვე ეთერში უნდა ეთქვათ,
და რა ეფიქრათ ხო 3-4 დღის მერე, რადგან ჩემს ყველა კონკურსანტს მიმართ იქნებოდა არასწორეთ და არა ობიექტური. ეს არის კონკურსი. ესე უნდა მიუდგეთ სამწუხაროდ იმათმა მიიღეს ცოტა SMS-ი გავარდნენ. გუშინ სამწუხაროდ მე მივიღეთ ცოტა SMS-ი გავარდნენ. თია, ვიცი რომ შენ ძალიან დაგწყდა გული. ფიქრობ რომ მაინც აი ზედმეტად ძლიერი კონკურენტები შეხვდა ტოლის და ამაშია შეიძლება რაღაცა უსამართლობა. არა, ნუ მე ვფიქრობ ახლა ცოტა ისეთ სათქმელია, მაგრამ ну ჩემი აზრით ყველაზე უკეთესად ცეკვავდა. მაგრამ მამას იმხელა დატვირთვა აქვს. ახლა ნუ მღერი ხარ თუ დაშვები, დრო გაგდა ფიზიკურად არიღლებიდა, რაცა კალათბურთის ვარჯიში გაგ დღეში 2-ჯერ დამდეს ახერხებ. ცოტა სხვანაირად უნდა შეეფასებინათ. აი, მოდი ჟურის წევრები გავიხსენოთ. აა, ყველა სახელოვანია, ყველა ისეთი ძალიან VIP პერსონაა ჟურიში, მაგრამ მაინც შენ ვისი ფავორიტი იყავ, ესე ვთქვათ, ლიბიმჩიკი, მაინც როგორ ფიქრობ? სამ პიროვნება იყო, რომელგანაც ყოველთვის მაღალ შეფასებას ვიღებდი. ეს არის დასამალი, ოტარ ტატიშვილი, ნიკა ცისკარიძე და გოჩა ჩეტკოევსაც გამოვყოფ, რომელიც ყოველთვის ძალიან კრიტიკულია. შენ შეიძლება გავარდნილიყავი. ეს პასადობლი იყო ერთ-ერთი ჩემპიონის ცეკვა ამ კონკურსზე ჯერჯერობით. აია, უცებ. არაფერი არ აქვს. თქვენ წამოხვედით კულისებში, უკვე როდესაც დამთავრდა ყველაფერი და სალომეს პირველი სიტყვები რა გითხრა? დაწყდა გული, განუდეშებელი. თავისთავად დაწყდა გული, მე ვფიქრობ, რომ ესეთი მეგა პროფესიონალი უნდა იყოს ესეთ კონკურსში, უნდა იყოს სცენაზე და მე ვფიქრობ, ამით შოუს ბევრი მაყურებელი დააკლდება. განა იმიტომ რომ მე არ ცეკვავ, იმიტომ რომ სალომე არ ცეკვავს, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი უყურებდა მაგ შოუს, იმიტომ რომ ენახა მაგ მოცეკვავეს ან ცეკვა. ტოლი, დამთავრდა ეს პროექტი, მაგრამ შენი ცხოვრება გრძელდება, შენ ყავს ოჯახი, შენ ხარ სპორტში ჩართული, თამაშობ არმიაში და როგორ ფიქრობ ახლა? უფრო მეტი მაყურებელი მოვა თამაშებზე? იმედია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეს ბოლო წელიწად ნახევარი ძალიან მოაკლდა. შემატკივარი, უშუალოდ რომელიც მოდის თამაშებზე, თავისთავად ძალიან უამრავი, ანუ მაყურებელი როცა მოდის დარბაში და უშუალოდ ხარს გვიჭერს, აი ეგ მაგას მოაქვს ადრენალინი და დრაივი და ანუ უშუალოდ იმ მაყურებლისთვის ვთამაშობ. და რა თქმა უნდა, ბაზიც მინდა კითხო, ანუ ვლადიმერი წამოვიდა უკვე სპორტი, დიდი სპორტიდან თუ კიდე დიდი სპორტი შეეშვა და ახლა როგორც მოგახსენეთ, ოჯახი ჩამოიყვანა, ანუ აქიც. არა, ოჯახი ვერ ჩამოიყვანა, იმიტომ რომ ორივე ბავშვი დადის იქ სკოლაში და იქ არის ჩართული. დიახ, ლიუბლიანაში, სლოვენიაში, ორივე ჩართულია თან სპორტში, ერთი ფრენბურთზე დადის გოგონა, ბიჭი ფეხბურთზე დადის, თან ამდროულად სწავლობენ, ასე რომ თია, კიდე ერთი რამ შევამჩნია, როდესაც ტოლი გვიყვება რაღაცა ამბავს, აი უკვე ერთხელ არა და რამდენიმეჯერ აღნიშნა, რომ ჩვენ მოვიფიქრეთ, ანუ მე და თეამ ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება. გადაწყვეტილებებს ყოველთვის ერთად იღებთ ხოლმე? უმეტეს რაღაცას ერთად წვიტავთ, მაგრამ აი ნუ მარტო გადაწყვეტილებების მიღება მე არ მიყვარს. აი რაც არ უნდა მოხდეს, აი ყველაფერს შეიძლება უმნიშვნელო რამეზე ავაფეთქო ვარჯიშზე რა და რა ვქნა და აი 205 მისთქალის მე და გულ გახეთქილი და მირეკავს რაღაც შეიძლება სისულელე ვკითხო. ჩვენ ერთ ნივარ და ეს გადაწყვეტილებას თავისთავად ისე უნდა მივიღოთ, რომ არც თეას, არც მე არ მეწინოს და მით უმეტეს არ დაგვაზიანოს, ასე რომ ეს ძალიან ბუნებრივი პროცესია მე ვფიქრობ. ტოლი, გითხრა რომ აი გოგორო გვეყოლება, ის უკვე თეას დაებრავსებაო. ანუ რამდენი გაყავთ ისე გეგმაში? რამდენიც ღვეთი მოგცეთ? ჩვენ იმედია გვექნება იმის საშუალება, რომ ანუ ეს ყველაფერი ძალიან კარგად უზრუნველყოთ, რომ ანუ ბავშვები ანუ ძალიან კარგად კომფორტულად თბილად იყვნენ და ჩვენ შევწდებით მაქსიმალურად, ანუ ბევრი გავაკეთოთ თან ესეთი კარგები რო გამოგდო. ტოლი და თეა ძალიან ახალგაზრდები არიან და რა თქმა უნდა მათ კიდევ ეყოლებათ შვილები, მაგრამ უკვე ჩანს, რომ ცხოვრებისეული სირთულეების მიუხედავად იქ, სადაც სიყვარულის უფევს, ოჯახის სიმყარეს არაფერი ემუქრება. ცნობილები ლიზასთან ერთად.